უბედური შემთხვევა მოხდა გორში სოფელ ზემო ხვითში მცხოვრებ მიხეილ ლაცაბიძეს მეხი მაშინ დაეცა, როდესაც ადგილობრივი მკვიდრი საკუთარ ნაკვეთში ტრაქტორით მუშაობდა. ძლიერ წვიმასთან სეტყვაც მოჰყვა. უამინდობის შედეგად ყველაზე მეტად სოფელი ფხვენისია დაზარალებული. 20 წუთიანი სეტყვის შედეგად მთლიანად განადგურდა ხეხილისა და ბოსტნეულის ბაღები. უცბად მე მოიგრუბრა წვიმა და მეხი დაეცა, მე ჩაბუვარდა ტრაქტორით, მოდიოდა სახლში, მე დავშვებდა და კოქით მუშაობდა რა, მუშაობდა მდგომარეობაში იყო და მაშინ ჩამოვარდა მეხი და დაეცა, გადაუჭეხა სულა თავი. ვაზი პირველ ყოვლისა განადგურებულია, თითქმის 90% გაფუჭებულია, აღარ გამოდგება ვაზად და აღარ გამოდგება მარცვლად. ლობიო, სიმინდი, ვაშლი, ყველაფერი გაანადგურა.